დავოთ 3 წლისას ასე გადავწყვეტ ეხეთქავს ეს სწავლა ეს იყო ძალიან რთული საქმე მაგრამ ადამიანი რომელიც კაცი რომელიც დღეში ორი სტროფი სწავლა მიჭირდა ზეპირად 1000ნაირი მეთოდებით მივაგენი 1000ნაირ მეთოდებს შტაგონების ვარჯიშები დაიზდა ის რომ დღეს უკვე 70 სტროფს სწავლობდი მე 2008 წელს იყო კიდე დიდი სირთულე დავიწყე რუსულად ეხეთქავს სწავლა ვისწავლე რამდენი თავი რუსეთი რომ შემოიჭრა საქართველოში გაბრაზებული დავანები რუსულს და ეხლა აღვადგინე შეიძლება კაც ველაპარაკებ და ფიქში ყვები ხოლმე გავჩერდები გავგძელებ ლაპარაკს გავაგძელე ფიქში მოხოლას ეს უცნაურად ყიჟღერს მაგრამ აი ღამეც რომ გავიღძე ხოლმე განსაკუთრებით კონკურსის წინ ძილში რაღაცას ყვები აუცილებლად ეს მაგრამ აქ მიღწეული ორი ადამიანი ვიმარჯვებს მე და ერთი ტყიბულელი ქალბატონი ერთ საკითხას უნდა მინიმუმ სტრაფატური საკითხო 4 საათი ნახევარი 5-6 საათი რა ვარია მამაცა ომში განპირის მხმეჭელსა შემდგარსა შეშინებულსა დასიკვდილსა მეჭელსა კაცი ჯაბანი რათა ჯობს დიაცაქსლისა მეჭელსა ჯობს ახელსა მოხოჭა ყველსა მოსახეჭელსა ვერ დაიჭირა სიკვდილსა გზავიწრო ერთ საკლდოვანი მისგან ყოველი გასწორდეს სუსტი და ძალგულოვანი ბოლო და შეყარნეს მიწამან ერთგან მოყმე და მხწოვანი ჯობს სიცოცხლესა ნაზრახსა სიკვდილის ახელოვანი აი ამ ტემპით შემიძლია ვილაპარაკო 6-7 საათი და დღეში ორჯერაც მოხოლილო რა აი ამ ტემპით ძალიან ბევრ პრობლემებს მიქმნის ეს პირდაპირ თქმა. ნუ ჯობია ან საერთო თერაპიით თქვა კაცმა, ვიდრე პირდაპირ სიმართლე თქვა ყველაფერი და ყოველთვის ყველგან სიმართლეს ვლაპარაკო. აი ეს რა ვიცი, პლუსი შეიძლება ჩავთვალო და მინუსატა შეიძლება ჩავთვალო. ტრადიცია, რომელიც მომწონს შოთაობა არის. ბრაზდები, როცა მაგალითად დაუმსახურებლად შეიძლება ადამიანმა მომაყენოს შეურაცხყოფა აი ამ დროს ბრაზდებიდან. დანარჩენი მაგ მოთმინების უნარი ძალიან ძალიან ბევრი. შეიძლება გავბრაზდე ძალიან ბევრ რაღაცაზე, მაგრამ აბსოლუტურად ხმარ არ მოიღო. მშობლები, ორი მშობელი ერთ დღეს გარდამეცვალა, წარმოიდგინეთ, ერთი მშობლის ერთ დღეს დაგვძალეთ, რა ერთი მშობლის გარდაცვალება რა და ძალიან მაგრად მენატრება რა, ძალიან მაგრად სიმართლე გითხრათ. ცუდი ჩევა 24 საათი ფაქტიურად სულ მუშაობა. 24 საათში ერთი წუთი არა მაქვს მოსვენება ფაქტიურად რა. გაჩერდი და ისენი სულ მაგას მეხვეწებიან. რაღაცას რო დავიწყებ შეიძლება საათობით ის არის. საათობით გავაგრძელო ეს 6-5-6 საათი.